საბატონო პრემიერო, სანამ თავარ პოლიტიკურ საკითხებზე გადავალთ, დავიწყოთ აი ბოლო ინფორმაციით, რომელიც გავრცელდა სულ ცოტა ხნის წინ საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლომ არ დააკმაყოფილა მამუკა ხაზარძის და ბატრი ჯაფარიძის სარჩელი ანაკლიის სპორტის მშენებლობასთან დაკავშირებით. ჩვენ ჯერ დეტალები არ ვიცით, ამ განაჩენს ალბათ არგუმენტაცია სასამართლოსი ხვალგახდება ცნობილი. ვიცით, რომ მოსარჩელე მხარე დაობდა 1,600,000,000-ზე, ანუ ძალიან მსხვილ თანხაზია საუბარი და როგორც მათი კომენტარებიდან ჩანს, ისინი ახლაც ამბობენ, რომ სახელმწიფომ ხელოვნურად შეაფერხა ასეთი სტრატეგიული მნიშვნელობის სპორტის მშენებლობა, ამით ქვეყანაც დაზიანდა და ათასობით ადამიანი დარჩა სამუშაოს გარეშე. როგორია თქვენი შეფასება კონკრეტულ ამ საქმესთან დაკავშირებით? მოგესალმებით მაყურებელს, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Но თქვენიცით, რომ ზოგადად ნაცმოძრაობის წარმომადგენლებმა არაერთხელ უჩივლეს საქართველოს არაერთი საქმე წარიმართა სხვადასხვა საერთაშორისო ინსტანციაში საქართველოს წინააღმდეგ. ნაცმოძრაობის ინიციირები ძირითადად ეს უკავშირდება სტრასბურგის სასამართლოს, იყო საქმე მაგალითად მაშინდელი რუსთავი ორი საქართველოს წინააღმდეგ, იყო სააგაშვილი საქართველოს წინააღმდეგ, იყო სხვა პოლიტიკოსები უგულავა საქართველოს წინააღმდეგ და ეს შემდეგ. ყველა შემთხვევაში გამარჯვებული დარჩა საქართველო. ამ შემთხვევაშიც იყო საქმე, რომელიც წარმოებდა საერთაშორისო არბიტრაჟში, ეს იყო ხაზარაძე ჩაფარიძე საქართველოს წინააღმდეგ და ამ შემთხვევაშიც საქართველო გამოვიდა გამარჯვებული ერთი მარტივი მიზეზის გამო. სახელმწიფო ყოველთვის იცავს წესებს, როდესაც მოქმედებს. ეს პრაქტიკა დაინერგა საქართველოში 2012 წლის შემდეგ და სწორედ ამის გამოა, რომ ყველა საერთაშორისო სასამართლო ინსტანციაში, არბიტრაჟში, მათ შორის საქმეებს იგებს ხოლმე სახელმწიფო, სადაც წარმოებს დავა ნაცმოძრაობის წარმომადგენლებსა და საქართველოს სახელმწიფოს შორის. ნუ ხაზარაძე ჯაფარიძე, ისინიც არიან ამ კოლექტიური პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები, მათაც სცადეს საერთაშორისო არბიტრაჟის გამოყენება საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ, თუმცა ამ შემთხვევაშიც გაემარჯვა სიმართლემ და შესაბამისად გაემარჯვა სახელმწიფომ, რომელიც მოქმედებს სამართლიანი წესების შესაბამისად ყველა შემთხვევაში. რაც შეეხება კონკრეტულად ანაკლიის საქმეს, ეს საქმე იყო თავის შინაარსით ძალიან მარტივი. გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფომ ყველა პირობა შეუქმნა კონსორციუმს, ხაზარაძე ჯაფარიძის კონსორციუმს, იმისათვის, რომ მოეზიდათ ინვესტორები და განეხორციელებინათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. მე შეგახსენებთ, რომ კონსტიტუციაშიც კი შევიტანეთ ჩანაწერი ანაკლიასთან დაკავშირებით, სწორედ იმის გამო, რომ გაადვილებოდა კონსორციუმს ინვესტორების მოზიდვა. რამდენჯერმე არაერთგზის გადაუვადა სახელმწიფომ შესაძლებლობა იმის ხაზარაძის მხარეგანაჩენით ძალიან უკმაყოფილო, ისინი ამბობენ, რომ პოლიტიკური კონტექსტი არ გაითვალისწინა, მაშინ საქმე იყო აღძრული და პოლიტიკურად გვებრძოდნენ, მათმა ერთ-ერთმა წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება. სიმართლე დაადგინა რეალურად საერთაშორისო არბიტრაჟმა, სადაც თავიდან ბოლომდე გამტყუნდა, რა თქმა უნდა, ხაზარაძე ჯაფარიძის მხარე. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მათ ჩააგდეს პროექტი, ვერ მოახერხეს ინვესტორების მოზიდვა, ინვესტორებს ეძებდნენ ყველგან. შეგახსენებთ, როგორც დასავლეთში, ასევე აღმოსავლეთში, ასევე ჩრდილოეთში, თუმცა ვერსად ვერ მოახერხეს ინვესტორის მოზიდვა. აქედან გამომდინარე, რეალურად მათი ბრალია, რა თქმა უნდა, ამ საქმის წაგება და სახელმწიფო არის აბსოლუტურად პირნათელი ამ საქმეში. ჩვენ რას თავარია ვიყურებთ წინ და ჩვენ ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა გახლავთ ანაკლიის სპორტის მშენებლობა. ამისათვის იცით, რომ უკვე არის შეჯერებული შეთანხმება ჩინურ კომპანიასთან, ასევე უკვე ძალიან მალე უკვე შერჩეულია შესაბამის კომპანია და ძალიან მალე დაიწყება უკვე უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები. ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ ხაზარაძე ჯაფარიძის მიერ ჩაგდებული პროექტი რეალურად განხორციელდეს. გარდა ამისა, სახელმწიფოს ინტერესები იქნება მაქსიმალურად დაცული ანაკლიის სპორტის მშენებლობის დროს. კერძოდ, მათ შორის ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ სახელმწიფო იტოვებს წილის 51%, რაც ნიშნავს იმას, რომ სტრატეგიული კუთხით ჩვენი ინტერესები ბოლომდე იქნება გათვალისწინებული. რაც ვერ გააკეთეს ხაზარაძე ჯაფარიძე, იმას აუცილებლად გააკეთებს ქართული სახელმწიფო. თქვენს ოპონენტებზე და მათ ქცევაზე ინტერვიუს მეორე ნაწილში აუცილებლად ვისაუბრებთ. მანამდე გვინდა თქვენგან მოვისმინოთ ბიძინა ივანიშვილის კვლელობის მომზადების საქმესთან დაკავშირებით კომენტარი. ტრამპი, ივანიშვილი ფიცო, ეს სამგვარი ხშირად ფიგურირებს ხოლმე ქართული ოცნების ლიდერთა განცხადებებში. იქნებ უფრო კონკრეტულად გვითხრათ, რა კავშირშია ეს გვარები ერთმანეთთან? Ну, арсеобс საერთაშორისო კონტექსტი, арсеобс ადგილობრივი კონტექსტი და ამ კონტექსტების გათვალისწინებით
Ամեն գոնի արյուստից կասակվերի արունդայի կոսրոմ ասատի կեգմեմբի ուղացիստավշի իխարջեպա դա մսատտեպա, նուս արդիշերս կոնտեկս հաչեղեղեղա արսեղովս կարգուրի խելցերա, խորոմելից ուկե թոլնատելի գաղտա, չոնախը տերորիստուլի ակտի, կոլովի ստելովա ամերգի շերթբուս տատեպշի, էրդի դագիվի խալցերա, այս արի սարդաշորիսո կոնտեկստի, դա ես ձալևի մոգմետեպ են սոպլիուս խոտասխոս սիրցեշի, խոտասխոս կեղանաշի, մատակտամիս ռեսուրսի ես էրտիրա, չխվա ատգլով բրույ կոնտեքս, կյենի ծիտրով նացմուզրով բարիս խոլապիշ եմ սրուլեբելի, իսինի գամույրջի, էրդեր դիրիտաց գամույրջի ոտրին իսինի, ռոցայքուն է խելի սպրեպաշի, եսիխոմ կլելով էվի, խոպ իրդաբեր կուճաշի կլավդրեն ախալգազդեպ, սխո աթեոլոբիտ ախալգազդեպ, որոտ կուճաշի մոգլեսխո, ակնա գավոմ դինարի մատկան Այս արիս կոնտեկստի, այդ գլոբրի կոնտեկստի, դանարջեն դա ադգնոս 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 ադգնոս
არის. რაც შეეხება კონტექსტს, აქ გედავართ ხოლმე და გავიხსენო სატელეფონო ზარი, რომელიც განხორციელდა რამდენიმე თვის წინ. ეს ხო ერთ-ერთი ევროკომისრის სატელეფონო ზარი, რომელიც მეშვეობითაც მოგვაწოდეს კონკრეტული მესიჯი, რაც ამ ევროკომისარმა მოგვიანებით აღიარა, თავადვე განაცხადა, რომ ის საუბრობდა ყველობის რისკებზე. უბრალოდ მან დააზუსტა, რომ პოლარიზაცია იქნებოდა ის, ვინც უკვდა. ეს როდესაც ეს ინფორმაცია საზოგადოებას დარჩა შტაბის წილებო, რომ თქვენი მისამართით იყო ეს განცხადება გაკეთებული, ან ერთგვარი გაფრთხილება პრემიერის მისამართით, მაგრამ რეალურად რა? ალბათ იმის გამო დარჩა ეს საქმე, რომ ზარი ჩემთან განხორციელდა, თუმცა რეალურად მრავლობით შეიყო საუბარი, პირდაპირ სიტყვები იყო ასე ნათქვამი. თქვენ უნდა იყოთ ფრთხილად, ნახეთ რა დაემართა ფიცოს სლოვაკეთში. ანუ სიტყვასიტყვით ასე იყო ნათქვამი ეს ყველაფერი. ნუ მხოლობით იყო თუ მრავლობითი, ამას ვერ გაარჩევ, ვერც ქართულში, ვერც ინგლისურში, სპეინის სპეციფიკიდან გამომდინარე, თუმცა ნუ ასე იყო ნათქვამი რეალურად. ფრთხილად იყავით, ნახეთ რა დაემართა ფიცოს სლოვაკეთში. ეს ხერხება. ანუ გულისხმობ რას, რომ სუსმა დაიბარა დაკითხვაზე ათობით ადამიანი, ეს პროცესი გრძელდება და შესაბამისად ნახავთ როგორი იქნება ლოგიკური დასასრული, მაგრამ როგორ ფიქრობთ, ანუ საფრთხეები განეიტრალებულია ამ თვალსაზრისით? რისკები რჩება იქამდე, ვიდრე გრძელდება ომი უკრაინაში. ვიდრე კონტექსტი იქნება ასეთი, ეს რისკები დარჩება ძალიან მძაფრად. ჩვენს ქვეყანაში შეგნა გამომდინარე, ჩვენ არაერთხელ გაგვიმეორებია და კვლავ შეგვიძლია გავიმეოროთ, რომ ძალიან დიდ იმედებს ვამყარებთ მომოწოს ომის დასრულებაზე. გადაერთხობით ვიტყვი, რომ ჩვენი გათვლებით, იმედებით მაქსიმუმ ერთ წელიწადში უნდა დასრულდეს ომი უკრაინაში. როგორც კი ეს ვითარება შეიცვლება, როგორც კი რეგიონში ვითარება დამშვიდდება, მაშინვე ინტერესებიც გადალაგდება და შეიცვლება. ეს არის ჩვენი ოპტიმიზმის საფუძველი. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ მაქსიმუმ ერთ წელიწადში უკრაინაში ომი დასრულდება. როგორც კი ეს მოხდება, მაშინვე რისკებიც თვისებრივად და რადიკალურად შემცირდება. სანამ გადავალთ საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობის საკითხზე და ამ თემაზე ვრცლად ვისაუბრებთ, მანამდე ტერორიზმის საქმეს დაუბრუნდები, თქვენი შეფასებით რაზე მეტყველებს ის რეაქცია, რომელსაც ავლენს ოპოზიცია ამ საქმესთან მიმართებაში? ერთი მხრივ გარკვეული ირონია არჩევნებთან, წინასაარჩევნო პერიოდთან ამ თემის დაკავშირება, რომ თითქოს ხელისუფლება ასე ცდილობს ამ მრჩეველთან ურთიერთობას დაშინების გზით. Ну, реалурат мат ჭირდებათ, რა თქმა უნდა, თავის მართლება. ეს არის რეალურად მათი რეაქციის საფუძველი, თუმცა ну, მათ თავის მართლება ზოგადად გაუჭირდებათ გამომდინარე იმ განცხადებიდან, რომლებსაც მათი წარმომადგენლები აკეთებდნენ თავის დროზე. მათ შორის პირდაპირი განცხადებები კეთდებოდა კონკრეტული მათი წარმომადგენლების მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინიდან მებრძოლები ჩამოვიდოდნენ და მერე საკუთარ ბედზე უნდა ეფიქრათ ქართული ოსტნების პოლიტიკოსებს. ეს მათი წარმომადგენლების პირდაპირ Facebook-ზე დაპოსტილი მაგალითად განცხადებები იყო. ნუ ასეთ ფონზე გაუჭირდებათ მათ თავის მართლება, თუმცა ნუ სხვა გზაც არ აქვთ, ხო, რეალურად, როდესაც მათ ხელს ადებენ კვლელობის მცდელობაზე,
ბუნებრივია თავი უნდა იმართლოს. ეს განცხადებები მოსმენილი გვაქვს და მაყურებელმაც ქრონიკაშიც ნახა. ეს არქივი თუ რა განცხადებებს აკეთებდნენ ეს მებრძოლები თავის დროზე. მაგრამ საინტერესოა, ეს არის უშუალოდ ამ ადამიანების და ყოფილი მაღალჩინოსნების განცხადება, მათ შორის და კვალი უფრო სწორად, თუ შესაძლოა ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ არ არის მხოლოდ სააკაშვილის დროინდელი ყოფილი მაღალჩინოსნები და უფრო შორს მიდის ეს კვალი, მათ შორის უკრაინის ხელისუფლების უმაღლეს წარმომადგენლებამ. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რა დონეზე არსებობს ინტერესები საქართველოს წინააღმდეგ. ის ინტერესები, რომლებიც არ შეესატყვისება საქართველოს ინტერესებს, დონე არის ძალიან მაღალი. ეს არის ბევრად უფრო მაღალი დონე, ვიდრე შეიძლება იყოს თუნდაც უკრაინის ხელისუფლების ცალკეული მაღალჩინოსნები და ასე შემდეგ. ხო, აქ უკრაინის ხელისუფლება არ არის ის მოთამაშე, რომელიც შეიძლება ამ ხედულობაში მივიღოთ. ხო, ანუ საუბარია ბევრად უფრო მაღალ დონეზე და ამ, ასე ვთქვათ, დონეზე არსებობს ინტერესი საქართველოს მიმართ, საქართველოს წინააღმდეგ არსებობს მეორე ფრონტის ინტერესი. ეს ინტერესი ნარჩუნდება გამომდინარე იქიდან, რომ დამძიმებულია ვითარება ზოგადად პირველ ფრონტზე. ვიდრე ვითარება არის ისეთი, როგორც არის დღეს, ინტერესი კვლავაც არსებობს და ასეთ დროს, რა თქმა უნდა, შეიძლება ნებისმიერი გეგმა ჩაიფიქროს ვიღაცამ. თუმცა, ნუ სახელმწიფო ინსტიტუტებით განან თავის ადგილზე, რა თქმა უნდა, ყველაფერი გაგეთდება იმისათვის, რომ მოხდეს ნებისმიერი ასეთი გეგმის აღსრულების პრევენცია. ამ ინტერესის გათვალისწინებით, როგორ წარმოგიდგენიათ პროგრესი ევროინტეგრაციის გზაზე, მით უმეტეს რომ ეს არის პრაქტიკულად თავარი წინასაარჩევნო დაპირება, თავარი გზავნილი, რომ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით და მხოლოდ ევროპისკენ. ეს გენერალური ხაზი, რომელიც წლების განმავლობაში ქართულ ოცნებას ჰქონდა, კვლავ ძალაში რჩება, მაგრამ ამ ფონზე ევროკავშირის ლიდერებისგან ვისმენთ, რომ პროცესი პრაქტიკულად შეჩერებულია. ეს არის ქართული ხალხის არჩევანი, ევროინტეგრაცია, ეს არის ჩვენი კონსტიტუციური ამოცანა, ეს არის ჩვენი ხელისუფლების უმთავრესი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი. რა თქმა უნდა, ყველაფერი გაგეთდება იმისათვის, რომ შესაბამისი ამოცანა შესრულდეს ჩვენი სახელმწიფოს მიერ. სირთულეები იყო ძალიან ბევრი ამ გზაზე, ამ 2-3 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით მანამდეც, მაგრამ განსაკუთრებით 2-3 წლის განმავლობაში აღარ გავიხსენებ მთელ ამ პროცესებს, როგორ გვეთქვა უსამართლოდ უარი 2022 წლის ივნისში კანდიდატის სტატუსზე, მერე წელიწად ნახევარი როგორ გვაცხოვრეს ხელოვნური პოლარიზაციის რეჟიმში, რამ ხელა უსამართლოდ პატრიალებდა ჩვენი ქვეყნის თავზე, თუმცა ჩვენ ღირსეული პოზიცია დავიკავეთ და სწორედ ამის ხარჯზე საბოლოო ჯამში მოახერხეთ კანდიდატის სტატუსის მიღება. ასეთივე სირთულეები იქნება შემდეგი ერთი წლის განმავლობაშიც და კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ ეს სირთულეები ამ შემთხვევაშიც იქნება დაკავშირებული იმ ომთან, რომელიც ჩვენს რეგიონში წარმოებს, ხო, და შესაბამისად მეორე ფრონტის ინტერესთან. მაგრამ როგორც კი ვითარება შეიცვლება და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ეს მოხდება მაქსიმუმ ერთ წელიწადში და ჩვენ გვაქვს სადღაც 90%-იანი ვარაუდის შესაძლებლობა ამ თვალსაზრისით, როგორც კი ომი დასრულდება, მაშინვე რადიკალურად შეიცვლება მიდგომები საქართველოს მიმართ და შესაბამისად ჩვენ ძალიან მარტივად განვაგრძობთ წინსვლას ევროინტეგრაციის გზაზე. რაც ხო მოლაპარაკების გახსნას, მე ვფიქრობ, რომ მაქსიმუმ მომოწოს ეს ამოცანაც შესრულდება, მას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, თუნდაც იყოს 2 წელიწადში თუ 1 წელიწადში თუ წელს თუ როცა იქნება. საბოლოო ჯამში თქვენ იცით, რომ ჩვენი სამიზნე არის მაინც 2030 წელი, ხო, სწორედ ამ კონტექსში საუბრობენ ევროკავშირის გაფართოებაზე. მანამდე, როდის მოხდება მონობარგების გახსნა, ეს არის ტექნიკური დეტალი და მეტი არაფერი, თუმცა ნუ რა თქმა უნდა ეს დეტალიც არის. ანუ წლის ბოლოსაც მოხდეს, გააჩნია კონტექსტი როგორ იქნება წლის ბოლოსთვის. შეიძლება წლის ბოლომდეც კი დასრულდეს ომი უკრაინაში. მაგრამ თუ ომი სრულდება, მაშინ ახდება ბატონ პრემიერა, რას გულისხმობ? ეს ზეწოლა ძალიან ბევრი უბედურება მოყვება ამ ყველაფერს. არა, ცხადია, მაგრამ ამ ფონზე როგორ ჩანს, მაშინ ძლიერდება ის კრიტიკა და გარკვეულ დახმარებები, რაც შეჩერებულია, როგორ ჩანს, ამ რეჟიმში გაგრძელდება ურთიერთობა საქართველოს ხელისუფლებასთან. მაშინ რამდენად აქვს ქვეყანას იმის ფუფუნება, რომ აი ამ ზეწოლას გაუძლოს? ნუ ომი თუ გაგრძელდა ერთ წელიწადზე მეტხანს, ეს იქნება დიდი უბედურება რეგიონისთვის. ყველაფერს აქ საერთ საუბარი აღარ არის სადაცა მოლაპარაკების გახსნაზე და ასეთ დეტალებზე, ტექნიკურ საკითხებზე. ეს იმხელა უბედურება იქნება მთლიანად რეგიონისთვის, არა მარტო უკრაინისთვის, კონკრეტულად იმ ქვეყნისთვის, რომელიც დღეს არის ომის მდგომარეობაში. იმდენად დიდი უბედურება იქნება მთლიანად რეგიონისთვის, რომ იქ მოლაპარაკების გახსნა საერთოდ აღარ იქნება აქტუალური თემა. ამიტომ ყველაფერი ერთმანეთთან არის გადაჯაჭვული და დაკავშირებული. კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მალე დასრულდეს ომი უკრაინაში. ასეთ შემთხვევაში რეგიონშიც
გაუმჯობესდება, ვითარება, თლიანი სურათი ჩვენს რეგიონში და აქედან გამომდინარე, მათ შორის გაადვილდება ჩვენი წინსვლა ევროინტეგრაციის გზაზე. Თუ ამაზე დიდხანს გაგზავდა ომი, ну, машин შეიძლება, არ ვიცი, ათასი უბედურება მოყვეს ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ოპტიმისტები, პრაგმატული ოპტიმისტები და უნდა დავიტოვოთ იმედი, რომ დაახლოებით ერთ წელიწადში ომი დასრულდება. მოლაპარაკების გახსნას როგორ ხვდებით თქვენ? არ ანიჭებთ ძალიან დიდ დატვირთვას პოლიტიკური თვალსაზრისით? ორიენტირი მაინც არის უშუალოდ გაწევრიანების პროცესი. Да, ციტან თქვენ გახსოვთ, რომ კანდიდატის სტატუსი გამოყენებული იქნა როგორც ეფექტიანი ინსტრუმენტი ქვეყანაში ვითარების ასარევად, ხო? ანუ ცადეს ქვეყანაში ვითარების არევა და საკმაოდ ეფექტიანი იყო ამ თვალსაზრისით კანდიდატის სტატუსი როგორც ინსტრუმენტი. ამ კუთხით მოლაპარაკების გახსნას არ აქვს იგივე ეფექტი. მოლაპარაკების გახსნას ვერ ექნება იგივე ეფექტი ქვეყანაში ვითარების არევის კუთხით, რაც ქონდა კანდიდატის სტატუსს. Ну, აქედან გამომდინარე, ну, ჩემი ვარაუდია, რომ კიდევ უფრო პრაგმატულად მიუდგებიან შესაბამისი სუბიექტები ამ თემას. მე არ გამორიცხავ არც წელს მოლაპარაკების გახსნას. Кидევ ერთხელ ვიტყვი, რომ ვიდრე ომი გრძელდება, ალბათობა უფრო ნაკლებია, მაგრამ ამ პირობებშიც არის შესაძლებელი ეს ყველაფერი მოხდეს წელს, მით უმეტეს რომ ნათქვამი აქვს მილიონ სუბიექტს, მათ შორის საქართველოს ოპოზიციას, რომ კანდიდატის სტატუსი ენიჭება რა ხელისუფლებას, არამედ ხალხს. ანალოგიურად, რა თქმა უნდა, უნდა ვიგულისხმოთ, რომ მოლაპარაკებიც უნდა გაუხსნან ქართულ ხალხს და არა ხელისუფლებას, ხო? რატომ უნდა უთხრან ქართულ ხალხს უარი მოლაპარაკების გახსნაზე, მით უმეტეს რომ ეს არის ძალიან ტექნიკური საკითხი. Ну, გაუგებარი იქნება, თუმცა ნუ შეიძლება მოხდეს ეს წელს, თუ ომი მანამდე არ დასრულდა, წელს არ მოხდება, მოხდება გაისად. არ აქვს ამას არავითარი არსებითი მნიშვნელობა, არც პრაქტიკული თვალსაზრისით, არც სიმბოლური თვალსაზრისით, არადაირი თვალსაზრისით, ხო? ჩვენ ქვეყანას აქვს კანდიდატის სტატუსი და ჩვენი ამოცანაა, რომ მაქსიმალურად სწრაფად ვიაროთ წინ, თუმცა რა თქმა უნდა, ყველაფერში უნდა ვიყოთ პრაგმატულები. მაშინ ამ ფონზე რა შანსები აქვს გადატვირთვის პოლიტიკას? რატო გეკითხებით? ერთის მხრივ, თუ ეს ყველაფერი არის ომზე დამოკიდებული, მეურს გესმის თქვენი განცხადებები, რომ გსურთ პარტნიორებთან გადატვირთვის პოლიტიკა და ამის პარალელურად ასევე გესმის განცხადებები, რომ გლობალური ომის პარტიას, როდესაც ახსენებთ, ბერკეტები გააჩნია როგორც ევროკავშირის უმაღლეს სტრუქტურებში, ასევე შტატების ადმინისტრაციაში. ანუ ამ ფონზე როგორ წარმოგიდგენიათ გადატვირთვის პოლიტიკას? მე კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში იქნება სირთულეები, სწორედ ამ კონტექსტის გათვალისწინებით, მიმდინარე ომის გათვალისწინებით, თუმცა ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი იმედი, არა ზოგადი იმედი, არამედ კონკრეტულ ინფორმაციაზე და ლოგიკურ დასკვნებზე დაფუძნებული იმედი, რომ ომი დასრულდება. კიდევ ერთხელ გამიმერებ, თუ დემოკრატები გამოიმარჯვებენ ერთ წელიწადში, თუ რესპუბლიკელები უფრო ადრე, ну ам сара აქვს არსებითი მნიშვნელობა. თავარია, რომ ეს წელი ღირსეულად ასე ვთქვათ, მიუყანოთ ბოლომდე და დარწმუნებული ვარ, ასე იქნება. ქართულმა ხალხმა ყოველძერზე გამოვლინა განსაკუთრებული გამოცდილება, განსაკუთრებული სიბრძნე და სწორედ ამან მოგცა ჩვენ ყველა სირთულის დაძლევის საშუალება. ახაც დარწმუნებული ვარ, რომ იგივე მოხდება მიმდინარე წელსაც, როგორც კი ამ რამდენიმე თვეს ღირსეულად ჩავატარებთ, მაშინვე შეიცვლება, მე ვფიქრობ, საერთაშორისო კონტექსტი და შესაბამისად ყველა მიმართულებით გაადვილდება პროცესების სამართლი. რადგან ასახელებთ, რომ შეერთებულ შტატებში ამა თუ იმ კანდიდატის გამარჯვებაზე დამოკიდებულია ომის დასრულების ვადებიც, აი როგორია ზოგადად აი ამ არჩევნების დატვირთვა ურთიერთობების გაჯანსაღების კუთხით, აი რომელ ადმინისტრაციასთან უფრო გაგიადვილდებათ თანამშრომლობა და აქვს თუ არა ამას მნიშვნელობა ზოგადად ორი ქვეყნის პარტნიორულ ურთიერთობებში? Ну, ზოგადად ჩვენ პატივს სცემთ, რა თქმა უნდა, ამერიკელი ხალხის არჩევანს, ჩვენი საქმე არ არის მის არჩევს ამერიკელი ხალხი, ჩვენ უნდა ვითანაშველოთ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ადმინისტრაციას რაციასთან. ერთადერთი განსხვავება არის რეალურად რამდენიმე თვეში. უფრო გვიან დასრულდება ომი თუ უფრო ადრე დასრულდება ომი, ყველა შემთხვევაში ომი, მე ვფიქრობ, დასრულდება მომავალ წელს, იქნება ეს ერთი ადმინისტრაცია თუ მეორე ადმინისტრაცია და სწორედ ომის დასრულების შემდეგ გამარტივდება ურთიერთობების გადატვირთვა ნებისმიერ ადმინისტრაციასთან, იქნება ეს დემოკრატების თუ რესპუბლიკელების ადმინისტრაცია. გადატვირთვას ალტერნატივა არ აქვს როგორც? არავითარ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში. თავარია, რომ ჩვენ ვიხილოთ შემხვედრი ნაბიჯები და თუ იქნება შემხვედრი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, არაფერი უდგას წინ ურთიერთობების გადატვირთვას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საქართველო არის პატარა ქვეყანა. ამერიკის შეერთებული შტატები არის ძალიან დიდი სახელმწიფო, სოფლიო გავლენით, აქედან გამომდინარე ყველაფერი არის მათ ხელში. ჩვენ არ შეგვიძლია არსებითად აქ რაიმე შეცვლა,
ჩვენ თავარია რომ თქვათ ნაბიჯებს და ველოდებით შემხვედრ ნაბიჯებს. როგორც კი ეს ნაბიჯები გადმოიდგება, მაშინვე მოხდება გადადებთ. მაგრამ სხვადასხვა ბრიფინგებზე, მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტში, თითქოს რჩება ქვეტექსტი ასეთი, რომ ისინი ელოდებიან არჩევნების შედეგებს და ამ შედეგებში თითქოს ჩანს, რომ სხვა ხელისუფლებასთან აპირებენ ლაპარაკს. თუ ოცნება რჩება ხელისუფლებაში და იგებენ ასევე შეერთებულ შტატებში დემოკრატები და შესაბამისად იგივე ადმინისტრაცია მეტნაკლებ მოდიფიკაციით. მაშინ როგორ გრძელდება ეს ურთიერთობა? თავი ფაქტორი არის ომი და არა ის თუ რომელი ადმინისტრაცია იქნება ხელისუფლებაში. თავი ფაქტორი არის ომის დასრულება. როგორც კი ომი დასრულდება, მაშინ გადაიდურთება ურთიერთობები. ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ოპტიმიზმის საფუძველი. ჩვენი ოპტიმიზმი პირდაპირ არის დაკავშირებული ომის დამთავრების ფაქტორთან. ასეც და ისეც ურთიერთობები უნდა გადაიდურთოს და მე მჯერა რომ მომავალი წლისთვის ჩვენ გვექნება უკვე თვისებრივად განსხვავებული ხარისხი ჩვენს ურთიერთობებში. ჩვენ შეშფოთება გვესმის საქართველოს და ჩინეთის ურთიერთობების განვითარების საკითხსაც, როგორც შეერთებული შტატების გარკვეული ფიგურების მხრიდან, ასევე ევროკავშირის მხრიდან და რა თქმა უნდა ადგილობრივი რადიკალური ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არის პირდაპირი, ასე ვთქვათ, დაპირისპირება და კონფრონტაციაში შეშლა შეერთებულ შტატებთან და მის ინტერესებთან, როდესაც საქართველოში შემოდის ჩინური ინტერესი. რეალურად როგორი არის თქვენი ხედვა ამ დაახლოებასთან მიმართებაში? ეს არის სინამდვილეში ხალხი გზავნილები, რასაც ჩვენ ვისმენთ მათი მხრიდან. ბატონმა ბიზნესმენებმა უნდა განაცხადა ამ თემის შესახებ საკუთარ გამოსვლაში 2 დეკემბრის წინ და აქ საუბარი იყო იმაზე, რომ რა თქმა უნდა ჩინეთთან პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება არის არა ალტერნატივა დასავლეთთან ურთიერთობების გაღრმავებისთვის, არამედ ეს არის შემავსებელი ფაქტორი. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ისტორიულად ჰქონდა ყოველთვის თავისი მისია, ეს იყო დამაკავშირებელი მისია დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის, ევროპასა და აზიას შორის და ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ამ ფუნქციის მაქსიმალურად აღდგენა ჩვენი ქვეყნისთვის. თუ ორივე მხარეს არ გააღრმავებ თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, ეს ფუნქცია ვერ აღდგება, ხო? მათ შორის ვაჭრობის კუთხით, ეკონომიკური კუთხით და პოლიტიკური დაკავშირების კუთხით. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ყველა მიმართულებით მაქსიმალურად გავაღრმავოთ ურთიერთობები, იქნება ეს დასავლეთით თუ აღმოსავლეთით და სწორედ ეს არის ჩვენი პოლიტიკის შინაარსი. ახლა გამიმდინარე გადაერთხობით ყვი, რომ ჩინეთთან ურთიერთობების გაღრმავება არის არა საბრძონე, არამედ პირიქით შემავსებელი ფაქტორი იმ ურთიერთობების გაღრმავებისთვის, რომელიც დაკავშირებულია დასავლეთთან. მაგრამ ამ ეტაპზე დასავლეთთან ურთიერთობები, კონკრეტულად ევროკავშირთან ურთიერთობები, როგორც ელჩმაც, ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა თქვა დღეს გაყინულია, მსგავსი განცხადებები ჩვენ მოვისმინეთ არაერთი ლიდერის მხრიდან. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და წყალგამყოფი ყველას გვახსოვს, რომ იყო გამჭვირვალობის კანონი. სანამ ჩაგეკითხებოდეთ სხვა დეტალებზე, საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდა სარჩელი, პრეზიდენტმა შეიტანა, ოპოზიციურმა პარტიებმა, NGO-ებმა, რა მოლოდინები გაქვთ ელით თუ არა რო შესაძლოა მაგალითად საკონსტიტუციო შეაჩეროს ამ კანონის მოქმედება? Ну, პირველ რიგში ეს არის თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს გადასაწყვეტი. აქვე მე ერთი რამე და შეგახსენოთ, რომ მთლიანად რადიკალური ოპოზიცია არათუ ეჭქვეშ აყენებდა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაციას 2 თვის წინ, როდესაც იმ ბიჭმთან დაკავშირებით გამოცხადდა დასკვნა. არამედ, ну, პრაქტიკულად მონებად გამოაცხადეს საკონსტიტუციო სასამართლოს 6 მოსამართლე. ახლა ამ ადამიანებმა რამდენად ყალბები არიან და როგორი ორმაგი სტანდარტები მოქმედებს, თქვენ წარმოიდგინეთ, ამ ადამიანებმა მონებად გამოცხადებულ მოსამართლეებს, 6 მოსამართლეს, ну, მათ უნდა მიიღონ, ხო, ეს გადაწყვეტილება არსებითად, უმრავლესობა ჯერდება ამ გადაწყვეტილებას, მონებად გამოცხადებულ მოსამართლეებს მიმართეს სარჩელის საკმაყოფილების მოთხოვნით. ახლა როგორი სიყალბია, წარმოიდგინეთ, ამ სარჩელით თვითონ სალმე ზურაბიშვილმა აღიარა, რომ არის არალეგიტიმური პრეზიდენტი, ხო? მანამდე ჰქონდა ერთადერთი ხელსაჭიდი ის, რომ მონებს ეძახდა საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს და ამით ამართლებდა მის მიერ კონსტიტუციის დარღვევას. ახლა ლეგიტიმაცია აღიარა, ხო? და აღიარა მოსამართლეებს ლეგიტიმაცია. ანუ ფაქტობრივად განაგოთ და დაეთანხმა პრეზიდენტს, რომ პირდაპირ დაეთანხმა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაციას და შესაბამისად იმ დასკვნას, რომელიც დაიდო თავის დროზე მოსამართლეების მხრიდან. თვითონვე აღიარა, რომ ეს არის კონსტიტუციის დამრღვევი შესაბამისად ისა და არალეგიტიმური პრეზიდენტი. Ну, ასეთ ტყუილში ცხოვრობენ თვითონ საკუთარ თავს და საკუთარ მხარდამჭერებს. აცხოვრებენ ასეთ ტყუილში, ასეთი ძალები ვერ იქნებიან წარმატებული. მათ შორის ვერც სარჩელებში და ამ კონკრეტულ სარჩელს რაც შეეხება, იმდენად დაცლილია სამართლებრივი, ასე ვთქვათ, საფუძვლისგან.
თვითონ ეს სარჩელი, რომ როგორ შეიძლება ეს იყოს წარმატებული. ხო, ერთ-ერთი რამ რაც წერია კანონში, არის ის, რომ NGO-ებმა წელიწადში ერთხელ უნდა წარადგინონ საკუთარი ფინანსური დეკლარაცია, ანუ გამჭვირვალობის მინიმალურ სტანდარტზეა საუბარი. რაც არის ევროპული დემოკრატიის რაღაც მინიმალური სტანდარტი, ხო? ამაზე როცა შეგაქვს სამართლებრივი სარჩელი, ну ეს მეტყოლებს იმასე რომ არც სამართლებრივი კვალიფიკაცია აქვს ამ ადამიანებს ეს ერთი და მეორე კეთილსინდისიერებასთან აქვს სერიოზული პრობლემები ხო ანუ ასეთი სარჩელი თავისი არცით არ შეიძლება იყოს წარმატებული გამომდინარე კიდევ რომ გამჭვირვალობა ცუდია არ შეიძლება იყოს მტკიცების საგანი. მოდით თავად კანონის იმპლემენტაციის პროცესს შევეხოთ. სცენარი, რომელსაც სთავაზობს სავარაუდო განვითარება მოვლენების, ოპოზიცია რაზეც საუბრობს, ასეთია, რომ არასამთავრობოები არ დარეგისტრირდებიან, ეს გამოიწვევს ჯარიმებს, ეს გამოიწვევს ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის საერთოდ გაქრობას აი ამ ველიდან, რაც უარყოფით გავლენას მოახდენს თავად წინასაარჩევნო პროცესზე და ასევე არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხზე. ხო, ესეთ ბნელ სურათს ქმნიან ისინი უკვე წინასწარ. ხო, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს პროცესს? Ну, წარმოგიდგენთ ორი სცენარი. ხო, ერთი სცენარია, როდესაც NGO-ებში აქვთ დეკლარაციები და ну, ერთ-ერთი შედეგი, პრაქტიკული შედეგი აქედან რაც გვაქვს, არის ის, რომ იქნება ერთი ვებგვერდი. არის ერთი ვებგვერდი, სადაც შედიან საქართველოს მოქალაქეები და იღებენ ინფორმაციას ორგანიზაციების დაფინანსების წყაროების და ხარჯების თაობას. მეტი არაფერი, ანუ ერთადერთი პრაქტიკული შედეგი წარმოგვიდგენთ არის ეს, რომ მოქალაქეებისთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის იქნება ერთი ვებგვერდი, სადაც შედიხარ, ამოირჩევ ორგანიზაციას და გაგიხსნის ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ საიდან ფინანსდება და რისთვის ფინანსდება ეს ორგანიზაცია. ეს არის ერთი პრაქტიკული შედეგი. რა შეიძლება იყოს ამაში ცუდი? ნული, არაფერი, ხო? მეორე თეორიული ვარიანტი, პრაქტიკული ვარიანტი, ხო, როდესაც ორგანიზაციების დიდ ნაწილს არ შეაქვს დეკლარაციები და სხვათა შორის ვინც არწმუნებს ამ ორგანიზაციებს, რომ დეკლარაციები არ უნდა შეიტანონ და დარეგისტრირდნენ სხვა ქვეყანაში და ამ შემდეგ, ესენი არიან სწორედ კონკრეტული დონორი ორგანიზაციები, ხო, რომლებსაც აინტერესებს საკუთარი ფინანსების დამალვა. Ну, წარმოვიდგინოთ, რომ ეს ორგანიზაციები არ წარადგენენ ამ, ასე ვთქვათ, ფინანსურ დეკლარაციებს. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი რაც ხდება, არის ის, რომ გამოეწერება ამ ორგანიზაციებს ჯარიმები და ჯარიმებიც არის საკმაოდ რბილი. 25000 ლარი უნდა გადაიხადოს ორგანიზაციამ იმ შემთხვევაში, თუ უხეშ და არღვევს კანონს და არ წარადგენს სლიურ დეკლარაციას, ეს არის ერთადერთი სანქცია და ზომა, რაც ეს ორგანიზაციები აცხადებენ, რომ ამის გადახდის საშუალება არ იქნება და ლიკვიდაცია მოუწევთ. მე მაინტერესებს, ანუ საბოლოო ჯამში ხო არ მივიღებთ ისე, რომ არჩევნების წინ ხდება ეს პროცესი, როდესაც ცალკეული ორგანიზაციები აცხადებენ, რომ ისინი იძულებული არიან დაიხურონ და შესაბამისად ქვეყნიდან გავიდნენ და ამ შემთხვევაში ხო არ ექნება საფრთხე არჩევნების ლეგიტიმურობას. ან საერთოდ რა დამზღვევი მექანიზმი აქვს ოცნებას იმისთვის, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, თანამეგობრობის მხრიდან არ მოხდეს არჩევნების არალეგიტიმურად? მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ თუ საუბარია არჩევნებზე, 26 ოქტომბრს დადება არჩევნები, 26 ოქტომბრისთვის არც ერთი ორგანიზაცია არ დაიხურება. იმის მიღმაც არ არსებობს არავითარი საფუძველი ორგანიზაციები დაიხურება. შეიძლება ისინი ხელოვნურად წავიდნენ ამაზე. ეხლა ნახეთ რა ხდება. მაგალითად, ერთ მაგალითს მოგიყვანთ. ერთ-ერთი ორგანიზაცია რეგისტრირდება საქართველოს ნაცვლად ერთ-ერთ ევროკავშირის წევრ ქვეყანაში. და ანუ საბაბი რა არის, რომ არ უნდათ რომ ერქვათ უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია. ეს არ უნდათ რომ ერქვათ, ანუ საბაბი ეს არის და პირდაპირ უცხოურ ძალად რეგისტრირდებიან. ანუ არ უნდა ერქვას, რომ არის უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია და პირდაპირ რეგისტრირდება უცხოურ ძალად. რთული ლოგიკაა. Ну, ეს ხო სასაცილოც არ არის, არც ატირა, რა ვიცი, რა დავარქვა, არ ვიცი უბრალოდ ამ ყველაფერს, ხო? აქედან ჩანს, რომ ყველაფერი თიდან არის გამოწვეული სინამდვილეში. ერთადერთი რაც ადარდებთ კონკრეტულ დონორებს და კონკრეტულ ორგანიზაციებს, ეს არის სწორედ გამჭვირვალობა. მათ არ უნდათ რომ საქართველოს მოქალაქემ მიიღოს ინფორმაცია კონკრეტულ ფაქტებთან დაკავშირებით. როგორიც არის მიუღებელი რაღაცა პროპაგანდის დაფინანსება, ეკლესიის საწინააღმდეგო აგიტაციის დაფინანსება, ათას ფაქტია, ხო? ეს არის რევოლუციის დაფინანსება, პოლარიზაციის დაფინანსება ამ ქვეყანაში, რელიგიური ინტერვენციის დაფინანსება, პოლიტიკური ინტერვენციის, უბრალოდ რელიგიური სარჩულით. ხო, ეს ფაქტები თუ გახდება ცნობილი საქართველოს მოქალაქეებისთვის, ეს არის რა თქმა უნდა პრობლემა დონორისთვის და ასევე ფულის მიმღებისთვის და მათ ურჩევნიათ, რომ შავმა ფულმა იტრიალოს საქართველოში და შავი ფულის წყალობით მოხდეს
გარკვეული იდეების ასეთ გავრცელება ამ ქვეყანაში და რევოლუციის მოწყობის ცდელობები ვიხილოთ კიდევ არაერთგზის ჩვენს ქვეყანაში. Არის მათი ინტერესი და ჩვენ გვაქვს საპირისპირო ინტერესი და ქართულ სახელმწიფოს და ქართულ საზოგადოებას აქვს ობიექტურად სხვა ინტერესი. ხო, ინტერესი არის ის, რომ მოქალაქე იცოდეს ყველაფერი საქართველოში შემოსულ თანხებთან დაკავშირებით, მით უმეტეს თუ ეს თანხები პირდაპირ უკავშირდება პოლიტიკას. ხო, თქვენ ხედავთ ახლა დადიან პირდაპირ NGO-ები პოლიტიკურ პარტიებთან ერთად და პირდაპირ არიან ჩართული საარჩევნო აგიტაციაში იმ გაუმჭვირვალე ფულით, რომელსაც ისინი იღებენ დონორებისგან. ხო, ну, ეს ხო ყველაფერზე მეტყოლებს, არ შეიძლება ქვეყნის გარედან ფინანსდებოდეს ქართული პოლიტიკა გაუმჯურებელი ფულით. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, ეს არის კონსტიტუციური პრინციპების დარღვევა. და ამასთან დაკავშირებით სარჩელი, როცა შენ თვითონ რო არღო კონსტიტუციურ პრინციპებს და ამის წინააღმდეგ რომ ჩივი საკონსტიტუციო სასამართლოში, ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ საქმე გვაქვს აბსოლუტურ ნონსენსთან. აი ამ კანონის პოზიტიური ეფექტი, რასაც ელოდებოდით, რაც იყო მიზანი, შეიძლება ითქვას უკვე გარკვეულწილად დადგა თუ მომავალში ელოდებით აი ამ გამჭვირვალობას? Ну, გამჭვირვალობის თავარი მიზანი არის რა, რომ ყველამ მაჩვენოს საკუთარი სახე, საკუთარი შინაარსი და ამ კანონის ამოქმედებამდეც დიდწილად ეს უკვე მოხდა. მაგრამ როდესაც კანონი ამოქმედდება, როდესაც გამჭვირვალე გახდება კონკრეტული ფინანსური წყაროები, ხარჯები და ამ შემდეგ, რა თქმა უნდა, კანონი კიდევ უფრო მეტ ეფექტს შეიძენს. ეს არის რა თქმა უნდა ამ კანონის გათვლა და ეს უნდა მოხდეს აუცილებლად. კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ არ შეიძლება გამჭვირვალე ფულით ფინანსდებოდეს საქართველოში პირდაპირ თუ ირიბი ფორმით პოლიტიკა. პოლიტიკა საქართველოში უნდა ფინანსდებოდეს მხოლოდ ადგილობრივი წყაროებიდან. ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური კონსტიტუციური პრინციპი. საბოლოო ჯამში ეს პროცესები, რა თქმა უნდა, კონვერტირდება წინასაარჩევნოდ და კონვერტირდება ადამიანების ხმებში, ხო? თქვენი ოპონენტები სხვადასხვა ტიპის კვლევებს აქვეყნებენ, სადაც 65-35-ზე ასეთი ოცნების და მათი ჯამური შედეგი, ოცნების კვლევა ვიცით ასევე 60-40-ზე. საბოლოოში რა შედეგს მივიღებთ არჩევნებზე? Ну, Арсовс Edison Research-ის კვიპროს ფილიალი, ცნობილი ფილიალი, რომელიც თავის კვლევებს აქვეყნებს, სხვადასხვა თვითონ ოპოზიციის მხრიდან გახდა კრიტიკის საგანი ეს კვლევები, ერთმანეთი გააკრიტიკეს უკვე ესე მოხდა. Ну, ამ სწორ მიზეზი რა იყო, რომ როცა რაღაცას აღალბებ, კვლევას როცა აღალბებ, იქ რაღაცა ზომიერება მაინც უნდა გამოიჩინო, ხო? აქ ისეთი რაღაცები დაწერეს, როგორც პერსონალური რეიტინგების ნაწილში, ხო? მარგულაშვილი გაიხსენეს, რომ 63% მიუწერეს, როცა საქართველოში საერთოდ არ ახსოვს ალბათ 63% ვინ არის გიორგი მარგულაშვილი და ყავდა თუ არა ასეთ პრეზიდენტი ოდესმე ჩვენს ქვეყანას, ხო? Ну, ასეთი მარტივი манипуляციებით არ შეიძლება ცადო ფონს გასვლა. რაც ხა პარტიულ რეიტინგებს პირდაპირ არის კონკრეტული პარტიები, რომელსაც 10% და მეტით გაუზარდეს რეიტინგი, წარმოიდგინეთ, ასეთი შემთხვევებია. 2%-ის მაგვირად უწერია 12%, წარმოიდგინეთ. 2 რო არის და 3-ს უწერ ან 4-ს უწერ, ეს კიდე შეიძლება რაღაცნაირად ვერ გაამართლებ, მაგრამ შეიძლება ახსნა, რომ ნუ ცოტა ხელი წაუკრა, ასე თქვა, მაგრამ 2%-იანს რო უწერ 12%-ს, ნუ აქ უკვე იმდენად ხდება გადამლაშება, რომ კონტრპროდუქტიულია თვითონ გამყალბებისთვის. Ну, ეს არის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რაღაც სიზბრებია გეზერაშვილის, სანაიასი და ეს შემდეგ ამ ადამიანების, რასაც რა თქმა უნდა ვერავითარი სერიოზული ასე თქვა თახმა ვერ ექნება საზოგადოებაში. რაც შეხება რეალურ სურათს, კრედი მონაცემები როგორია? კი, რეალური სურათი. ბარიერის გადალახვის პრობლემა ვის აქვს და ვინ ბლახავს? მე არ ვიტყვი რომელი სუბიექტები არიან ესენი, მაგრამ დღეს ორი სუბიექტი ლახავს ოპოზიციიდან ბარიერს. ვიდრე დაიწყებოდა გაერთიანება, მანამდე იყო ერთი, მხოლოდ ნაცმოძრაობა ლახავდა ბარიერს. ეხლა არის ორი სუბიექტი, რომელიც ახერხებს დღევანდელი მოცემულობით ბარიერის გადალახვას. ერთი ნაცმოძრაობა რჩება. ხო, ერთი ნაცმოძრაობა და მეორე სხვა სუბიექტი. პარტიების. კი, ანუ კონსოლიდაციის შემდეგ მეორე სუბიექტი გაჩნდა, ვისაც აქვს დღევანდელი მოცემულობით 5%-ზე მეტი, არა ბევრად მეტი, მაგრამ აქვს 5%-ზე. ვინც პოზიციონირებს როგორც არა ნაცმოძრაობა? ხონდო რეალურად ხა ყველა ნაცმოძრაობა, თუმცა ქვიათ ახალი სახელები, გინდა ახალი გერქვას, გინდა რელო გერქვას, გინდა კახარია გერქვას, გინდა ევროპული საქართველო, ყველა ერთი პოლიტიკური სუბიექტია, მათ აკავშირებთ საერთო პატრონი, რეალურად ეს არის მათი გამაერთიანებელი. აქედან გამომდინარე, არათერ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, აქ მეორე პარტია ვინ არის, მესამე და ასე შემდეგ. ხო, ნუ მოცემულობა არის ასეთი, არის ნაცმოძრაობა, არის კიდევ ერთი ოპოზიციური პარტია თუ გაერთიანება, რომელიც ლახავს ბარიერს, თუმცა ამ ორ სუბიექტს ერთად აქვს დაახლოებით 20%-იანი რეიტინგი.
ანუ ჩვენ გვაქვს დაახლოებით 60% რეიტინგი, მათ აქვს დაახლოებით 20% რეიტინგი. საპირისპირო 20%. იკარგება. დანარჩენი იკარგება იმ პოლიტიკურ პარტიებზე, რომლებიც ვერ ახერხებენ ბარიერის გადალახვას, ნუ ზოგიერთ პარტიას აქვს 4%, ზოგიერთ 3, ზოგიერთ 2, ზოგიერთ 1, ზოგიერთ 9, მაგრამ ჯამურად მათი რეიტინგი, ანუ დანარჩენი ყველა სუბიექტი 3-ის მიღმა ყველა დანარჩენი სუბიექტის რეიტინგი არის 20%, დღევანდელი მოცემულობით იკარგება დაახლოებით 20%. ყველას აქვს კითხვა და ხშირად როდესაც ანუ ეთერს გარეთ საუბრობთ მეგობრები, ასე შემდეგ, ყველას აინტერესებს როგორი არჩევნების მეორე დღე. მიხეილ სააკაშვილმა დღეს ისაუბრა, ალბათ ნახეთ მის კომენტარს, თუ არ გინახავთ, მაყურებელსაც წაუკითხავთ, რომ ისინი აუცილებლად გააყალბებენ შედეგებს, შემდეგ ჩვენ უნდა მოემზადოთ ყველა ასობით ათასი ქუჩაში დგომისთვის დღეების, კვირეების, თვეების განმავლობაში. ამ სცენარს როგორ ნეიტრალებთ? თუ ერთ-ერთი მომებზრებელი სცენარი მეორდება მუდმივად, იგივე იქნება ახლაც. ჯერ უნდა გამოვიდნენ აუცილებლად NGO-ები შავი ფულით, გამჯროლი დაფინანსებით, უნდა თქვან, რომ ეს იყო რაღაცა საშინელი არჩევნები, რაც გააკეთეს წინასე, ხო? სამი ყალბი მაჩვენებელი წარმოადგენს, ერთი ეს ეგრესებული პივიტი, პარალელური დათვლის შედეგები, თქვეს, რომ ამ პივიტის აცდა ცესკოს შედეგები და მერე გაირკვა, რომ პირიქით თვითონ გააღალბეს ეს პივიტი და პირიქით პივიტი აცდა ცესკოს შედეგებს, ეს იყო პირველი სიყალბე. მეორე სიყალბე ხებოდა ზედმეტობებს, მათ თქვეს, რომ ზედმეტობები დაფიქსირდა საარჩევნო უბნების 8%-ში, და ამ დროს დადგინდა, რომ მხოლოდ 8 უბანზე დაფიქსირდა ზედმეტობა, ანუ 300 უბნის მაგურად თქვენს 8 უბნის მაგურად თქვენს 300 უბანეს, ხო? მეორე ყალბი ინფორმაცია 3 იყო ძირითადად და მესამე მათ თქვენს ასევე ყალბი ინფორმაცია გავრცელეს, რომ თითქოს ცესკომ სერიოზული დაგვიანებით გამოქვეყნა არჩევნების შედეგები, როცა დაგვიანება საერთოდ არ იყო, ანუ არსებული პრაქტიკის მიხედვით ღამის 4 საათი იყო თვარსები, როცა ცესკომ გამოქვეყნა არჩევნების შედეგები. ამ სამ ჭყალებში ფაქტზე დაყრდნობით ერთმა 30-მა NGO-მ ერთად დადო დასკვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო ყველაზე ცუდი არჩევნები ლამის საქართველოს ისტორიაში, ხო? Ну, ჯერ NGO-ებმა უნდა დადონ რაღაცა უარყოფითი დასკვნა, ამას უნდა მოყვეს მე ამ კოლექტური ნაცმოძრაობის პარტიების გამოსვლები, იქ მე სალომე ზურაბიშვილი რაღაცა სიტყვის, მე გამოვა კუბილიუსი და ეს შემდეგ, ხო? Ну, ერთი და იგივე თავსმოხვეული მომამბესრებელი სცენარი, რომელსაც ვერანაირი, ასე ვთქვათ, გაყიდვის რესურსი ვეღარ ექნება ამ ქვეყანაში. იმდენჯერ გააკეთეს ეს ყველაფერი, გამონათქვამი არსებობს, რომ ერთ დინარეში ორჯერ ვერ შეხვალ და მით უმეტეს ერთ დინარეში შვიდჯერ ვერ შეხვალ, ხო? ეს გააკეთეს 2012 წელს სადეს, რომ არჩევნები არ ეღიარებინათ, მე 2016 წელს ქონდა მსვლელობა, მე 2020 წელს ქონდა იგივე მსვლელობა. Ну, რამდენჯერ უნდა გააკეთო ეს ყველაფერი, ხო? ხალხი არის დაღლილი, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერით. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენი გამარჯობა იქნება ძალიან დამაჯერებელი, გადაერთხო ვიტყვი, რომ ჩვენ გვაქვს ამბიცია თუნდაც საგუნისო უმრავლესობაზე. და თუ საუბარი გვაქვს ჩვენ 60-20-ზე თანაფარდობაზე, ამ შემთხვევაში საგუნისო უმრავლესობის მიღებაც არის საკმაოდ რეალური, ხო? იქ 1-2%-მა შეიძლება გადაწყვიტოს საბოლოო ჯამში საგუნისო უმრავლესობის ბედი, მაგრამ საკმაოდ რეალურია ეს ყველაფერი. როდესაც ყველა ხელავს, რომ არის დამაჯერებელი გამარჯობა, ასეთ შემთხვევაში კიდე უფრო მარტივა ჩავარდება ის სცენარი, რომელიც წინასწარ შეგვიძლია უკვე დავანონსოთ, იმიტომ რომ ეს არის მათი გეგმა. აი ამ დესტრუქციულ პროცესებში როგორ წესი მნიშვნელობა აქვს ხოლმე სადამკვირვებლო მისი შეფასების კრიტიკის ხარისხს? აი აქ რამდენად კრიტიკულ დასკვნას ელოდები, თუ შეიძლება წინასწარს გავსი რა მიტყვას და რა დაზღვევის მექანიზმები არსებობს? ხო, ნუ სტანდარტული პრაქტიკაა, რომ იღებენ ხოლმე ადგილობრივი NGO-ების რაღაცა დასკვნებს და პირდაპირ ხდება ამ დასკვნების დაკოპირება. NGO-ების დასკვნებში იმეორებენ მუდმივად ერთ-ერთი სიტყვას, ეს არის სავარაუდო. ანუ ვერსად ვერ წერენ, რომ არის მოსყიდვა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, დაშინება და შემდეგ, ყველგან წერია, რომ არის სავარაუდო მოსყიდვა, სავარაუდო რესურსის გამოყენება, სავარაუდო დაშინება და შემდეგ. მე ეს გადადის ხოლმე რაღაც ზოგადად ჩანაწერების სახით სხვა დასკვნებში და ნუ ეს არის რაღაც სტანდარტული პრაქტიკა, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ბევრი რამ შეიცვალა კიდეც იმისათვის, რომ თუნდაც სპეკულაციები გამოირიცხოს არჩევნების შემდეგ, მათ შორის არჩევნების დღისთვის რადიკალურად გარდაიქმნა პროცედურები, შემოღებული იქნა ელექტრონული ხმის მიცემის რეგისტრაციის დათვლის წესი, რაც სპეკულაციებისგან მაქსიმალურად იცავს არჩევნო პროცესს. ასეთ პირობებში, ნუ მაგალითად პივიტის გაყალბება საერთოდ აზრი ეკარგება უკვე სხვა იმასთან ზედმეტობებთან დაკავშირებით ყალბ ინფორმაციას ვეღარ დადებენ,
არჩევნების შედეგები როდის გამოქვეყნდა, ამაზე ვერაფერს აღარ იტყვიან და შემდეგ ხან სპეკულაცი მიხვდავდი იმისა, რომ სიყალბე იყო მაინც გარკვეული როლი შეასრულა ამ სიყალბემ 2020 წელს, როცა სამი ყალბი ინფორმაცია გავრცელეს. ეხა ამის ასეთი სპეკულაციებისთვისაც კი აღარ ჩებათ რეალურად სივრცე. ანუ ასეთ პირობებში რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება ცადონ, მაგრამ საზოგადოება დაინახავს, რომ არავითარი საფუძველი არ ექნება არც ერთ სპეკულაციას. სალომე ზურაბიშვილის როლზეც რო ვისაუბროთ, ამ პროცესში მაყურებელი თვალს ადევნებდა მთელი ეს პერიოდი, მის სხვადასხვა ტიპის მცდელობებს, მათ შორის ქარტიას და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ ის არის მოქმედი პრეზიდენტი. თუ კი ისიც ამ ეგრეთ წოდებული არალეგიტიმურობის ტალღის წინამძღოლი გახდება, თუ კი ის გადაწყვეტს, რომ სხვადასხვა კოლეგებს დაურეკოს ევროპაში ესაუბროს და არწმუნოს ისინი, რომ აქ არჩევნები გაყალბდა, ამ სცენარზე თუ იმსჯელა ოცნება? Ну, реалурат არათუ კოლექტიური ნაცმოზრობის ნაწილია სალომე ზურაბიშვილი, ეს არის ამ კოლექტიური ნაცმოზრობის ერთჩულებრივი თოჯინა. მეტი არაფერი, ან პატარა მარტივი მარიონეტია, მეტი როლი მას არ აქვს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რასაც ჩასახებენ, ქვევრივით იმას ამოძახებს. ანუ მეტი რესურსიც არ აქვს სალომე ზურაბიშვილს, რასაც ეტყვიან, პირდაპირ იმას გაიმეორებს. ხო, ის დიდი ხანი აღარ არის ამ ქვეყნის პრეზიდენტი, ის დიდი ხანი არის ნაცმოზრაობის პრეზიდენტი, მას შემდეგ რაც ის თანამდებობაზე დატოვა ნაცმოზრაობა, მიუხედავად კონსტიტუციის აღიარებული დარღვევისა, შესაბამისად, ну, ის ჩვეულებრივი მარიონეტივით იმოქმედებს. თუმცა სალომე ზურაბიშვილი ვინ არის და რა არის, საზოგადოებამ ძალიან კარგად გაიგო. აქედან გამომდინარე, მის არც ერთ განცხადებასაც არავითარი ფასი, რა თქმა უნდა, არ ექნება. მიუხედავად იმისა, რომ აი კვლევებით, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ჩანს, რომ პრინციპში სერიოზული გამარჯვების მიღწევის იმედი ოპოზიციას არ უნდა ჰქონდეთ, მაინც წინასაარჩევნო პერიოდში ჩვენ ხედავთ ამ მრჩეველთან მუშაობის გარკვეულ იმიტაციას. ასე თქვა, რაც გამოიხატება ამ შეცვლილ რიტორიკაში. გასაოცარ განცხადებებს ვისმენთ ადამიანებისგან, რომლებიც რადიკალურად საწინააღმდეგოს ამტკიცებდნენ, სულ ცოტა ხნის წინ. ეს რაზე მეტყველებს? აი რით აიხსნება აი ესეთი სახეცვლილება ამ პერსონების? ხო, ну, რადიკალური ოპოზიცია გახდა ბჭყალებში პრორუსული. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ პრორუსულ ძალად გამოგვაცხადა 2022 წლის თებერვლიდან მარტიდან, ძირითადად ორი მიზეზის გამო. ეს იყო ის, რომ სანქციებს არ შევერთით, და მეორე იყო ის, რომ ებრძოლი მოხალისები არ გაგზავნეთ უკრაინაში მთავრობის ოფიციალური თანხმობით. ხო, ეს იყო ორი აგრესიული მოთხოვნა, რომელიც მაშინ დაგვიყენეს, და იმის გამო, რომ ეს ყველაფერი არ გავაკეთეთ, დასავლურ ჯამში ამ ყველაფერი დავიცავით ქვეყანა მეორე ფრონტისგან, ამის გამო გამოგაცხადეს ჩვენ პრორუსულ ძალად. ახლა რასაც ჩვენ ამტკიცებდით, იმას ლაბარაკობენ ორი წლის თავზე. ხო, ну, მადლობა ღმერთს, არის 21 საუკუნე, არსებობს არქივი, ერთ წამში შეიძლება მოიღო მათი ყოფილი ძველი განცხადებები და ну, ყველაფერი დევს ხელის გულზე. როგორ ითხოვდნენ ისინი სანქციებთან მიერთებას, როგორ გმობდნენ სანქციებთან არ მიერთებას, როცა ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება მიიღო მებრძოლ მოხალისებთან დაკავშირებით რა განცხადებები კეთებოდა, და შემდეგ როცა ფრენები აღდგა რუსეთის გადაწყვეტილებით, ან მათი გადაწყვეტილება იყო ჩვენ არჩევნულად საერთოდ ამ გადაწყვეტილებაში, ამასაც რამხელა აგრესია მოყვა. და გახსოვთ იგივე ბათუმში მაგალითად, როცა ჩამოდგა გემი, კრუიზის მონაწილეები გადაყავდა ტურისტები, რამხელა აგრესიით შეხვდნენ სწორედ ამ პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები, ხო, კოლექტიური ნაცმოზრობის წარმომადგენლები, ვერაფრით ვერ ახსნეს და დღემდე ვერ ახსნიან, რა განსხვავება მაგალითად ყაზბეგში, რომ შემოდის ჩოლებრივი საზღვრიდან რუსი ტურისტი და როდესაც კრუიზით შემოდის ბათუმში რუსი ტურისტი. ხო, ამხელა ნონსენსთან გვაქვს ხოლმე საქმე. დღეს გამოდიან და ამბობენ, რომ რაც მეტი ტურისტი შემოვა რუსეთიდან, მით უკეთესი, რაც მეც ვივაჭრებთ რუსეთთან, მით უკეთესი, რაც მეტი ეკონომიკური ურთიერთობა იქნება, მით უკეთესი და ამ შემდეგ. ხო, ან ფრენებზეც ვრცელდება, რა თქმა უნდა, ეს გარდასახვა ერთგვარი აღიარებაა, რომ თქვენი პოლიტიკა აღიარება, კი, რეალურად ისინი უყურებენ კვლევებს და ხედავენ, რომ ხელისუფლებას აქვს ძალიან ძლიერი მხარდაჭერა სწორედ პრაგმატული პოლიტიკის გამო, რომელიც ჩვენ გავატარეთ ამ ორი წლის განმავლობაში. მშვიდობის შენარჩუნება, რაც არის ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი მიღწევა, არის ის მთავარი ფაქტორი, რის გამო ჩვენ გაგვესარდა რეიტინგი. მეორე, ეკონომიკური წინსვლა არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომლის გამოც ჩვენ გვაქვს ისტორიულად ყველაზე მაღალი რეიტინგი დღევანდელ დღეს, და უნდათ რომ ამ მესიჯებს უხეშად რომ ვთქვა დააჯდნენ. თუმცა ნუ რეალურად რა თქმა უნდა ვერ ექნება ამ ყველაფერს წარმატება, იმიტომ რომ ძალიან მარტივად შეგვიძლია ამოვიყოთ არქივი, რომლითაც დასტურდება, რომ ორი წლის განმავლობაში ისინი სრულიად საპირისპიროს ლაბარაკობდნენ და არ შეიძლება ორი წელი საუბრობდე ერთს და მერე ცადო ერთ დღეში
ამ ყველაფრის შეცვლა, ხო? Ну, რა თქმა უნდა, საზოგადოება ამ ყველაფერს სათანადო შეფასებას მიცემს. როგორც წესი, საპარლამენტო არჩევნების წინ განსაკუთრებით აინტერესებთ მოქალაქეებს გზავნილები, რომელიც ეხება ეკონომიკას, სოციალურ მდგომარეობას და ასე შემდეგ. ჩვენ გარდა იმისა, რომ მაგალითად თქვენი ოპონენტებისგან უკვე ვისმენთ შეცვლ რიტორიკას მათ შორის ეკონომიკურ საკითხებზე, რა სთავაზობს ოცნება მოქალაქეებს წინა საარჩევნო ამ თვალსაზრისით? ერთია, რომ ჩვენ ვიცით თქვენი განცხადებები ომსა და მშვიდობას შორის არჩევანზე, მაგრამ გარდა ამისა არსებობს უამრავი სოციალური და ეკონომიკური საკითხიც. კი, ჩვენ გვექნება საარჩევნო პროგრამა, რომელიც მოიცავს აბსოლუტურად ყველა საკითხს და ერთ-ერთი მთავარი სფერო იქნება ბუნებრივია ეკონომიკა, ეკონომიკური წინსვლა. ჩვენ ქონდა ძალიან სწრაფი ეკონომიკური ზრდა გასული სამი წლის განმავლობაში, რომელიც გრძელდება მეოთხე წელსაც. საშუალო ზრდა 2021-2022 წლებში იყო 9.7%. წელსაც პირველი ხუთი თვის მონაცემებით გვაქვს 9.3% ეკონომიკური ზრდა. ამ მონაცემებით ჩვენ ვართ პირველი ევროპაში, ეკონომიკური ზრდის კუთხით გვიკავია პირველი ადგილი მთლიანად ევროპაში. და ჩვენი ამოცანა არის, რა თქმა უნდა, ამ ტემპის შენარჩუნება. ამისათვის გვჭირდება მაქსიმალურად ინვესტიციების მოზი და ამისათვის გვჭირდება მაქსიმალურად იმ პროექტების ბოლომდე მიყვანა და გაგრძელება, რომლებიც არის უკვე დიდი ხანია დაწყებული. ეს არის მათ შორის ინფრასტრუქტურული პროექტები, საგზაო პროექტები. მალე უნდა დასრულდეს, რა თქმა უნდა, თბილისი-ბათუმის ავტობანის მშენებლობა, შემდეგ უნდა გავაგრძელოთ ავტობანის მშენებლობა საზღვრებამდე. აზერბაიჯანის, სომხეთის საზღვარი ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთია, ქვეშეთიკობის მონაკვეთი, რომელიც დასრულდება მომავალი წლისთვის. კახეთის მონაკვეთია ძალიან მნიშვნელოვანი, ყველა მიმართულებით გაგრძელდება ეს სამუშაოები. არის რკინიგზის პროექტი, ანაკლიის პროექტი, ანაკლიაში პორტი უნდა აშენდეს, თბილისის საერთაშორისო აეროპორტის პროექტია, რომელიც უკვე, ასე ვთქვათ, რომელსაც ცვლილება აქვს უკვე მიცემული და უკვე ცხადდება შესაბამისი პროცედურები იმისათვის, რომ დაიწყოს აეროპორტის მშენებლობა და პირველი ფაზა რამდენიმე წელიწადში უნდა დასრულდეს და საბოლოო ჯამში თბილისს ექნება 19 მილიონ გზავრზე გათვლილი აეროპორტი, როდესაც მოქმედი აეროპორტი მხოლოდ 4 მილიონ გზავრზეა გათვლილი. შესაბამისად ძალიან მალე ამოწურავს თავის ლიმიტებს არსებული აეროპორტი იმისათვის, რომ ჩვენ ეკონომიკურ ზრდას დავაწიოთ, მათ შორის ამ კუთხით მობილობის ზრდა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება. სხვა მიმართულებითაც იცით, რომ მაგალითად ახალი სტადიონის პროექტი გვაქვს დაანონსებული. დინამო სტადიონი, ჩვენი ქვეყნის მთავარი სტადიონი, არის ამორტიზებული მდგრადობის პრობლემების შეიძლება შეიქმნას. აქედან გამომდინარე გვჭირდება ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ახალი ინფრასტრუქტურის განვითარება. საუნივერსიტეტო რეფორმის კუთხით გვექნება სერვისული შეთავაზებები საზოგადოებისთვის, კულტურის სფეროში, სპორტის სფეროში. ყველა მიმართულებით ძალიან ამბიციური და ამავდროულად რეალისტური გეგმა იქნება წარდგენილი საზოგადოებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ქონდა სწრაფი ეკონომიკური ზრდა, ჯერ კიდევ ჩვენი მაჩვენებელი ჩამორჩება საშუალო ევროპულ მაჩვენებელს. ჩვენი ეკონომიკა ჯერ კიდევ არის წელს გახდება $9000-მდე, მაგრამ ევროპის ქვეყნებია, რომლებსაც აქვთ 30-40 000 ერთ მოსახლეზე ეკონომიკა. ჩვენ გვჭირდება მაქსიმალურად სწრაფი განვითარება იმისათვის, რომ ევროპულ სტანდარტებს დავეციოთ და მინიმალურ ევროპულ ევროკავშირის განვითარების დონეს გადავასროთ, რაც საკმაოდ რეალურია. 2030 წლისთვის ამ ამოცანის შესრულებაც არის საკმაოდ რეალური. მთავარია, რომ როგორც ვარ დღეს პირველ ადგილზე ეკონომიკური ზრდის კუთხით, ასევე შევინარჩუნოთ ეკონომიკური ზრდის ტემპი მომავალი წლების განმავლობაშიც. ეს იქნება ჩვენი მთავარი პროგრამული ამოცანა მომდევნო წლებისთვის. ხო, აი ამ გეგმის მიუხედავად თქვენი ოპონენტები მაინც ამტკიცებენ, რომ ქართული ოცნება ვერ ქმნის პოზიტიურ დღის წესრიგს, ამიტომაც გამოაქვს მთავარ გზავნილად, რომ ეს არჩევნები იქნება რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის, ხო? აი თქვენი შეფასებით, აქ არის ამ ორ გზავნილს შორის რაიმე წინააღმდეგობა, ერთის ხო მშვიდობა და მეორე ხო ეკონომიკური განვითარება, თუ ეს პირდაპირ უკავშირდება? ერთად არის, რა თქმა უნდა, თქვენ ნახეთ იგივე უკრაინას რა მოუტანა ომმა, ხო? ეს არის არამხოლოდ 10000-ობით დაღუპული ადამიანი, ეს არის არამხოლოდ სხვა ჰუმანიტარული ძიმე პრობლემები, რომელიც შეექმნა ამ ქვეყანას, ეს არის არამხოლოდ 10 მილიონი დევნილი დალტოლვილი, რომელიც მიიღო უკრაინამ. ეს არის, რა თქმა უნდა, ყველაფერთან ერთად უმძიმესი ეკონომიკური პრობლემებიც. მარტო პირველ წელს 30% ვარდნა ჰქონდა ეკონომიკაში უკრაინას, რაც არის ჩვენი 90-იანი წლების, ასე ვთქვათ, სურათი, ხო? რა თქმა უნდა, ომი პირდაპირ ნიშნავს ეკონომიკური ზრდის არათავშეფერხებას, არამედ უმძიმეს ეკონომიკური კრიზისს. და რაც ხო მშვიდობის შენარჩუნებას, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რატომაც ჩვენ
ვახერხებთ მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპის შენარჩუნებას, არის სწორედ ის, რომ ჩვენ გვაქვს მადლობა ღმერთს უწყვეტი მშვიდობის 12-წლიანი პერიოდი ამ ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ ორი კრიზისი გამოვიარეთ, გლობალური კრიზისი, რეგიონული კრიზისი, ამ პერიოდის განმავლობაში პირველი იყო კრიზისი, რომელიც უკრაინის პირველ ომს უკავშირდებოდა 2015-16 წლებში, ეკონომიკა შემცირდა დოლარში ყოველ შემთხვევაში პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში. ჩვენს გარშემო მეორე კრიზისი უკავშირდებოდა კოვიდს. ამ კრიზისების მიუხედავად ჩვენ მოახერხეთ ის, რომ 28 მილიარდიდან 90 მილიარდ დოლარამდე ადის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, ხო, შესაბამისად ანალოგიურად ზუსტად დაახლოებით სამჯერ არის გასწილი ქვეყნის ბიუჯეტი, ხო, ანუ მომავალი წლის ბიუჯეტი იქნება სამჯერ მეტი, ვიდრე ქვეყანას ჰქონდა 2012 წელს. რა თქმა უნდა, უწყვეტი მშვიდობა არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რაც განაპირობებს ეკონომიკურ ზრდას. ჩვენ რო გავყოლოდით იმ სცენარს, რომელსაც გთავაზობდა ოპოზიცია, რა თქმა უნდა, ეს გარდა სხვა უმძიმესი პრობლემებისა გამოიწვევდა ეკონომიკურ კრიზისსაც და სერიოზულ ეკონომიკურ ვარდნასაც. აქედან გამომდინარე, თუ წინააღმდეგობაში ეს ორი ფაქტორი ერთმანეთთან პირიქით, მშვიდობას მოაქვს კეთილდღეობა და ასევე აქვე გადარჩა ვეთქვი, რომ კეთილდღეობის ზრდა არის ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორი ევროინტეგრაციისთვის. აქაც ყალბად წარმოაჩენენ ხოლმე ვითარებას, ამბობენ, რომ ჯერ უნდა შეხვდეთ ევროკავშირში და მხოლოდ ამის შემდეგ ეშველება ქვეყნის ეკონომიკას. ამდროს პირიქით არის, ვისაც ასე ვთქვათ, ესმის ევროკავშირის გაფართოების კონცეფცია, ჯერ რაღაც დონეს უნდა მიაღწიო კეთილდღეობის და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებენ ევროკავშირში. ეს არის ევროკავშირის პოლიტიკა. ანუ ჯერ არის კეთილდღეობა და მერე ევროინტეგრაცია და არაპირიქით, ჯერ ევროინტეგრაცია და მერე კეთილდღეობა. ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ კეთილდღეობის ხარისხი გაიზარდოს. ამისთვის აუცილებელია მშვიდობის შენარჩუნება. თუ იქნება მშვიდობა, იქნება კეთილდღეობის ხარისხი ზრდა და იქნება ევროინტეგრაციას. თუ ეს ყველაფერი არ იქნება, ამ შემთხვევაში არც ევროინტეგრაცია იქნება და ყველაფერი მოგრჩება უკვე. ჩვენ მადლობას გიხდით ამ ინტერვიუსთვის და იმეც ვიტოვებთ, რომ ახალ სატელევიზიო სეზონზე კვლავ გვექნება თქვენთან საუბრის შესაძლებლობა, მით უმეტეს რომ საარჩევნო პროგრამა უკვე იქნება წარმოდგენილი და გაცილებით უფრო მეტ დეტალზე გვექნება ალბათ საუბარი. დღეს კი ამით გემშვიდობებით. ერთი მესიჯი ბოდიში, ვიდრე დავასრულებთ, ერთი მესიჯი, რის გატანასაც ცდილობენ კოლექტიური ნაცმოძრაობა და მათი ფარმოლები, არის ის, რომ თუ ნაცმოძრაობა არ დაბრუნდება ხელისუფლებაში, მაშინ არ იქნება ევროინტეგრაცია. მე გარანტია მინდა მივცე ყველას, რომ თეორიულად რო დავუშვა ჩვენ ნაცმოძრაობის დაბრუნება, საერთოდ უგან მოგრჩება ევროინტეგრაციას და ყველაფერს. მე გარანტიას ვიძლევ იმისა, რომ თუ ასეთ თეორიული სცენარი შეიძლება წარმოვიდგინოთ, ერთი კვირა არ დაჯერდებათ იმისათვის, რომ აქ გახსნან მეორე ფრონტი. პიარულადაც კი არ შეფოთავენ ამ ყველაფერს, პირდაპირ შეუდგებიან საქმეს. აქედან გამომდინარე, ქართული ოცნების არჩევა არის პირიქით აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ქვეყანამ განაგრძოს სინსხლა ყველა მიმართულებით, მათ შორის ევროინტეგრაციის გზასაც. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე აჯამებდა იმედი ლაივის სეზონის ბოლო გადაცემას. მადლობა, რომ გვიყურებთ.